დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო ტელემაყურებლებო, კლავაც გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და დღეს ისე გავკაცნიერდი, ასე დისტანციური ჩართვა მაქვს გერმანიაში და დღეს მასპინძლობ დისტანციურად ჩემს კოლეგას, რომელთანაც მრავალწლიანი მეგობრობა გვაკავშირებს და ესე იყო დრო, როცა გადაცემები სხვადასხვა ტელევიზიაში მიყვავდა და კარგი დრო იყო, მოკლედ დღეს გავიხსენებთ წარსულს, ვისაუბრებთ აწყოზე და იქვე მომავლის პერსპექტივებზეც. ლევან ქემოკლიძეს მივესალმები, შუადღე მშვიდობისა ლევან. გამარჯობა, ძალიან მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. შუადღე მშვიდობისა ნანა, მივესალმები შენს მაყურებელს და მეც ძალიან მიხარია რომ ესე შორიდან მაქვს შესაძლებლობა რომ მივესალმო ქუთაისს და რა თქმა უნდა გესაუბრო შენ. მოკლედ იმედია განწყობა კარგი და ამაღლებულია, ხო, რა ხდება აბა გერმანია? მე შემიძლია გიამბო, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ქუთაისში? ფიქრობ ინტერნეტ სივრციდან ინფორმირებული ხარ და არუჩევი, მოკლედ ინფორმაციულ ვაკუუმში არ ვართ, მაგრამ მე არ ვიცი რა ხდება გერმანიაში, ასე რომ მითხარი როგორია შენი განწყობა. ესე იგი დღეს განსაკუთრებულად მზიანი ამინდია ბერლინში. რა თქმა უნდა ადამიანები ბედნიერად ცნობენ თავს, თუმცა ის შეზღუდვები და კომენდანტის საათი, რომელიც ბერლინში არის, ცოტა უხერხულობას და დისკომფორტს რა თქმა უნდა ქმნის ბერლინში მცხოვრები ადამიანებისთვის. მაგრამ ჯამში მაინც ყველაფერი კარგად არის, ხო ლევან? კი, ყველაფერი კარგად არის და ვებძვით კორონავირუსს. ვებძვით კორონავირუსს, ისევე როგორც საქართველოში და მათ შორის თითქმის ყველგან. ლევან, მოდი ქუთაისზე ვისაუბროთ, ხო, და გავიხსენოთ რაღაც წლები, ესე გადავახვიოთ გონებაში. არ გენატრება ქუთაისი პირველ რიგში? მე ვიცი რომ ქუთაისის მონატრება განსხვავებულია, სხვაგვარად ნოსტალგიურია ეს ქალაქი და მითხარი აბა რა მოგონებები გაკავშირებს ქუთაისთან? ქუთაისთან მაკავშირებს ყველაფერი, რაც შეიძლება გაკავშირებდეს ადამიანს საყვარელ ქალაქთან. მეგობრები, ოჯახის წევრები, პროფესია, საყვარელი ქუჩები, საყვარელი ადამიანები, მოკლედ ყველაფერი მენატრება და ძალიან ნოსტალგიურია ნამდვილად ეს თემა ჩემთვის, განსაკუთრებით მაშინ, როცა ძალიან შორს ხარ შენი ქალაქიდან და შენი ქვეყნიდან. რაც შეეხება რა მენატრება, ყველაზე მეტად მენატრება ის, ესე იგი, აქტიური ცხოვრება, ესე იგი ჩვენს პროფესიაში, რომელიც მქონდა ეს ურთიერთობები ადამიანებთან და საინტერესო თემებზე მუშაობა. თუმცა გერმანიაში ცოტა ვახერხებ აი ამ ხრივ რაღაც მოღვაწეობას, მუშაობ ქრონიკა პლუსისთვის და რაღაც პატარ-პატარა ამბებს გერმანიიდან წერ ჩემი გაზეთისთვის და ესეც მაგათ. ეს ძალიან კარგია, მაგრამ ის რომ უშუალოდ მოვლენებში ხარ ჩართული და თავად შეგიძლია უმასპინძლოს სტუმრებს, მოიფიქრო თემები და იმუშაო, ალბათ ამას სხვა ელფერი აქვს, ხო? წლების განმავლობაში. კი, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი გადაცემის სტუმარი. მოდი მითხარი, არ გენოსტალგიურება ეს პროცესი? შემდგომ გადაწყვეტილება კი მიიღო რომ დედაქალაქში გადაბარგებულიყავი, მაგრამ იქამდე პერიოდი გავიხსენოთ. ხო, იქამდე პერიოდი ყველაზე კარგად მახსენდება და აი სადაც არ უნდა წავიდე, რა პოზიციაზეც არ უნდა ვიმუშაო და სხვათა შორის, როდესაც აი ქუთაისიდან წავედი პირველად და ეს იყო სამწლიანი განშორება ჩემს ქალაქთან და მაშინ თბილისში დავიწყე მუშაობა ერთ-ერთ რადიოში, ასევე ვიყავი ერთ-ერთ ტელევიზიაში პროდიუსერის თანამდებობაზე, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ კარგი სამუშაო პირობები იყო და ასე შემდეგ და უფრო მეტი შესაძლებლობები იყო, ქუთაისი იყო და ჩემი ტელევიზია იყო ის ადგილი, სადაც ყოველთვის მიტოდა დაბრუნება. დაბრუნდი კიდევაც, მაგრამ სამწუხაროდ ისევ მივიღე გადაწყვეტილება, რომ საბოლოოდ ახალი გამოწვევებს შევჭირდებოდი და უკვე ამდენად წამოვედი გერმანიაში. კი, რა თქმა უნდა, მენატრება ყოველი წუთი, ყოველი წამი, ყოველი ისტუმარი, ყოველი რესპონდენტი, ყოველი გადაცემა, რომელსაც ვაკეთებდი ჩემთვის სასიამოვნო მოგონებად დარჩა და რა ვიცი, ყოველთვის მგონია რომ აუცილებლად დაუბრუნდები ისევ და გავაგრძელებ ჩემს საყვარელ საქმიანობას. ლევან, როგორც თქვი, დედაქალაქში გაცილებით კარგი პირობები იყო, ალბათ ამ კუთხით თემატურად უფრო მეტად მრავალფეროვანი ის, ალბათ ფინანსურადაც გაცილებით მომგებიანი ვიდრე ქუთაისში მოღვაწეობა, მაგრამ რატომ ენატრებოდა ხო აი პირობითად, რა იყო ის რაც ყველაზე მეტად განატრებდა ქუთაისს და იმ სამუშაო გარემოს? ყველაზე მეტად ალბათ აი უფრო მეტად იცნობ შენს ქალაქს, უფრო მეტად იცნობ იმ პრობლემატიკას, უფრო მეტად იცნობ იმ ადამიანებს, რომლებიც კიდა რომ ესე წინაპლანზე წამოვიდნენ და განიხილო ის საჭირო როტო თემები, რაც ქალაქში მცხოვრებ ახალგაზრდებს, ხელოვანებს და ასე შემდეგ გაინტერესებს და აი როდესაც აი ქალაქს იცვლი და სხვა ქალაქში გადადიხარ, მაინც რაღაცნაირად
მიუხედავად იმისა, რომ ყველა კარგად ხვდება, ყავს ამეგობრო, ძალიან კომფორტულ გარემოში მუშაობ, მაინც რაღაცნაირად მაინც სტუმრად გზნობ თავს, მე ასე მგონია და ანუ თბილისი ვერ გახდა თქვენი სახლი, ბატონო ლევან? თბილისი გახდა ჩემი სახლი, მაგრამ აი გულში გული მაინც ქუთაისისკენ მიმიწევდა ყოველთვის. რაც არ უნდა ვიყო, ალბათ ესე იქნება ყოველთვის. რამოდენიმე მიმართულება გააჟღერე ახალგაზრდები, კულტურული ცხოვრება, როგორ ამზადებდი გადაცემებს, როგორ გეგმავდი და ზოგადად ქალაქში, სადაც სამწუხაროდ ბევრი ფერადი ამბავი არ ხდება, თქვენ და მე თანხმებით ყველაზე უკეთ, რომ იოლი არ არის ხო, ყოველდღიურად გადაცემა მოამზადო. მთელ რიგ დაბრკოლებებთან არის დაკავშირებული. მითხარი აბა, როგორ გეგმავდი ამ ყველაფერს? კი, ძალიან რთულია, მაგრამ დამეთანხმები და შენც ანალოგიურად ამ პროცესში ხარ ნანა ჩართული, რა თქმა უნდა, რთულია და სხვათა შორის, აი ამ თბილისურ ტელევიზიებთან, ტელევიზიებისგან განსხვავებით, რეგიონულ მაუწყებლებში როცა მუშაობ, ესე იგი, ერთი ადამიანს გიწევს აბსოლუტურად ყველა მიმართულებით მუშაობას და ეს შენ ძალიან კარგად იცის, თუმცა თუ გადახედავს მაყურებელი ჩვენს გადაცემებს, იგივე შენს გადაცემებს, ასევე ჩემს ყოფილ გადაცემებს, რომელიც უკვე გადიოდა ეთერში, ნამდვილად არაკლია მათ სიფერადე და სიკაშკაშე და არც მრავალფეროვნება სტუმრების თვალსაზრისით. როგორ ეძებდი ამ სიკაშკაშე გამონათებებს, ლევან? დისტანციური ჩართვები ახლა გამოვიდა, ახლა გვაქვს ხო ეს ფუფუნება, თუ შეიძლება დავარქვათ. წლების წინ არისო, ანუ ყველაფერი ხდებოდა ადგილზე. კი, ვეძებდი აბსოლუტურად ყველგან, საინტერესო ნიჭიერ ადამიანებს და სხვათა შორის მათ შორის შენს გადაცემებში დას ბევრი ისეთი ადამიანი აღმოგიჩენია და აღმომიჩენია, რომლებმაც ესე იგი პირველი ტრამპლინი იყო, ასე ვთქვათ, ნეგატივის ეთერი და ასევე რიონის ეთერი მათთვის და ერთი ის მიხარია, რომ არასოდეს არ ავიწყდება ეს ამ ადამიანებს და მათ მადლობა იმ ყურადღებისთვის და იმ დამოკიდებულებისთვის, რაც ყოველთვის აქვთ ხოლმე აი რეგიონული ტელევიზიებისთვის. ეს განსაკუთრებულად სასიხარულოა, როდესაც ესე შრომობ, რაღაცას აკეთებ, ყოველთვის ქსიამოვნებს შემდეგ უკვე შენს, ანუ როდესაც ანუ ერთ დროს გაიხსენებ, რომ მე ამ ადამიანს რაღაცნაირად შევუწყე ხელი, რომ ესე იგი გაეცნო მაყურებელს. ხო, თუნდაც მცირედ ეს სასიამოვნო შეგრძნება ნამდვილად. ლევან, როგორც თქვი, ჩვენს ირგვლივ ბევრი რამ არ იცვლება, ანუ ის, რომ გადაცემაზე შეიძლება იმუშაო ერთმა ადამიანმა, ანუ ეს ყველაფერი რამდენად სასიამოვნოა, შეიძლება დაძაბულობა გამოიწვიოს, მაგრამ რაღაც სხვა ენერგიას გვაძლევს, ხო, რაღაც ძალის მომცემია. კი, რა თქმა უნდა, და ხშირად შედარებას ვაკეთებდი, აი რაღაცნაირად დირიჟორის პოზიციაში ხარ ამ შემთხვევაში. აი ყველაფერს შენ აკონტროლებ, აბსოლუტურად. აი რაც კი ხდება გადაცემის ირგვლივ, პროდიუსერიც შენ ხარ, ოპერატორიც ხშირად ყოფილვარ, მემონტაჟეც, დამლაგებელიც, დეკორატორიც, აბსოლუტურად ყველაფერი, თუმცა ეს იყო ძალიან დიდი გამოცდილება და შემდეგ ეტაპებზე უკვე ძალიან დამეხმარა აი ეს ყველაფერი, რომ რაღაც ეტაპზე რაღაც წარმატებებს მიმეღწია. სამწუხაროდ დღეს ისე აქტიურად აღარ ვარ, მაგრამ არ მწყდება გული. კიდე უფრო საინტერესო გამოსვლა. და არავინ არ იცის რა იქნება მომავალში. მე ახლა გამახსენდა ერთი ისტორია, რომელიც ახლა ღიმილით მაგონდება, გავიხსენებ, გავანდობ საზოგადოებას და ფიქრობ თქვენს გაგამხიარულებთ. ჩემი გულწრფელი გადაცემის სტუმარი რომ აღმოჩნდა შემთხვევით თქვენ სტუდიაში, მე სტუმრის გარეშე დავრჩი, თურმე თქვენთან სტუმარს დაავიწყდა მოსვლა და ჩემი გულწრფელი სტუმარი თქვენ გადაისაკუთრეთ. გახსოვს ალბათ ხო ეს და ეს ისტორია? ქალბატონი მაია ფესტონიძე იყო ماشي სტუმარი, არასდროს დამავიწყდება ეგეთერი, როგორ შემთხვევით აღმოჩნდა თქვენ სტუდიაში და შემდგომ მე დავრჩი სტუმრის გარეშე. ნუ გვახდა ხო ასეთი რაღაც სახალისო ამბები იყო და კარგია გასახსენებლად დღეს. კი, სახალისო ამბები ბევრი მქონია მაკუთით და მეც რაღაც ძალიან სასიამოვნოდ მახსენდება ეს. მოულოდნელი სტუმარი. თუმცა ჩვენს კარგად ვუმასპინძლეთ, ვერ მგონი. არ დაიბენი ხო? გამოცდილება გქონდა იმისთვის. ლევან, მოდი მითხარი, დღეს თუ გვაქვს ამ ადამიანებთან კომუნიკაცია, ვინც ერთ დროს თქვენი გადაცემის სტუმარი ყოფილა? კი, რა თქმა უნდა, მაქვს კომუნიკაცია, ყოველთვის ვადევნებ მათ წარმატებებს, თვალყურს და სხვათა შორის მოგეხსენება, როდესაც აი შენი ქვეყნიდან ძალიან შორს მიდიხარ ემიგრაციაში, პირველი ეტაპები ძალიან რთულია და მათ შორის ჩემთვისაც ძალიან რთული იყო და ეგრეთ წოდებული პანიკურმა ატაკებმა შემიფკრო და გამახსენდა ერთი ნიჭიერი ფსიქოლოგი, რომელიც ჯერ შენი სტუმარი იყო, შემდეგ ჩემი სტუმარი იყო
ხოლმე ხშირად გადაცემაში და მარია მაპულაძე იყო ის ადამიანი, რომელიც დამეხმარა ამ სიძნელეების გადალახვაში და დიდი მადლობა მას შორიდან და ვურჩევ ყველას, რომ თუ რაღაც ეს მით უმეტეს ამ კორონა სიტუაციაში ძალიან რთულია აი ამ ახალ ცხოვრებასთან შეგუება და შესაბამისად ფსიქოლოგიური პრობლემები ყველას გვაქვს და ამ ანუ ეს დისტანციურად ხონდა კონსულტაციები, ხო? კი, ონლაინ თერაპია მქონდა, რომელიც ძალიან დამეხმარდა, ეხა ძალიან კარგი გამოვთქვით თავს. მოვიკითხოთ მშვენიერი მარიამი. ესე გამომადგა ჩემი ყოფილი რესპონდენტი. როდესაც ხოებს ურჩევდი ეთერი და როდესაც თქვენ თუდად იგზნობთ თავს რაღაცა პრობლემები გექნება, შეგიძლიათ ემეგობროთ ფსიქოლოგს. ეს არ არის სირცხული, სხვადასხვის რაღაც სტიგმა არსებობდა, როდესაც რაღაცა ესეთი მსგავსი პრობლემები აქვს ადამიანს, ხშირად ამაზე ღიად არ საუბრობდნენ, ან ფსიქოლოგთან ვიზიტი რაღაც ცუდ რამესთან იყო დაკავშირებული, პირიქით ის გეხმარება რაღაც მარტივად გაუმკლავდე რაღაც პრობლემებს, ყოფით პრობლემებს და იმ გამოწვევებს, რომელიც შეიძლება მოხდეს ცხოვრებაში. ლევან, არ მინდა რომელიმე ყოფილ სტუმარს, აი ამ გადასახედიდან შეიძლება მას ყოფილი სტუმრები ვუწოდოთ, გავანაწყენო რომელიმე თუ გიყურებს ან შემდგომ გადაცემის ჩანაწერს იხილავენ, გახსენდება კონკრეტულად რომელიმე მარტგანი, რომელმაც წარუშლილი კვალი შთაბეჭდილება დატოვა თქვენზე? სტუმარი, რომელიც ყოველთვის გახსოვთ. ბევრი სტუმარი მყოლია მსგავსი, მაგალითად იყო დათო ტურაშვილი, იყო მურმანჭინორია ჩვენი გადაცემის სტუმარი, ასევე ქუთაისელი ქალბატონი მაგული ყიფიანი, თუ არ ვცდები სახელი, ყიფიანი არის, გულო ყიფიანი უფრო სწორად. ასევე მახსოვს საკმაოდ ისეთი გამორჩეული და ემოციური გადაცემა, რომელიც აფხაზეთის ომს მიუძღვენით და ქუთაისელი ჟურნალისტები ყავდა სტუმრად მოწვეული ამ გადაცემაში და ისინი იყვნენ პირველ ხაზზე იმ ომში და შესაბამისად ჩვენ მოვისმინეთ ის ენი დაუწერელი ტრაგედიების შესახებ ისტორიები, რომლებიც ისინი საკუთარი თვალით ხედავდნენ და რა თქმა უნდა ჩვენ ნახეთ მათი ესე იგი ექსკლუზიური კადრები, რომლებიც ქუთაისელმა ჟურნალისტებმა აფხაზეთის ომში გადაიღეს და ეს ნამდვილად დასაფასებელი ადამიანები იყვნენ და მათგან მოსმენილი ეს ისტორიები კიდევ უფრო ემოციური იყო ჩემთვის. მოკლედ, ამის შემდეგ ხდება რიგი მოგონებები, ხო ლევან? ხო. მოდი მითხარი, რატო მიიღე გადაწყვეტილება, რომ გერმანიაში წასულიყავი და რა გამოწვევებს მივაწერთ ამ გადაწყვეტილებას საზოგადოდ? სხვათაშორის, აი ბავშვობიდან, აი რაც თავი მახსოვს, აი ყოველთვის მინდოდა სხვა ქვეყანა, ანუ უცხო ქვეყანაში ცხოვრება, მაგალითად ევროპის რომელიმე ქვეყანაში ცხოვრება, ეს იყო ჩემი უდიდესი სურვილი და ოცნება, შეიძლება ასე დავარქვათ. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ესე იყო პროფესიული წარმატებები და ასე შემდეგ, ყოველთვის აი ეს ჩემი ოცნება უგულ, ანუ რაღაც მეორე ხარისხოვანი იყო. შესაბამისად, აი ეს გადაწყვეტილება მივიღე მაშინ, როდესაც მივხვდი, რომ თითქმის რაღაცნაირად ერთ წრეზე ვტრიალებდი და არაფერი სიახლე არ ხდებოდა ჩემს ირგვლივ. რაღაცა მჭირდებოდა ახალი გამოწვევა მოტივაციისთვის და შესაბამისად სწორედ ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება და წამოვედი რაღაც გერმანიაში და მინდა გითხრათ, რომ მოწესრიგებულ ქვეყანაში, ხო, რომელსაც შესაძლო ანალოგი. სხვათაშორის აქ აღმოვაჩინე და ხშირად დამცინიან ჩემი აქაური მეგობრები, რომ აი ბევრი საერთო მაქვს აი ხასიათებით თვითონ გერმანიასთან და ეს პუნქტუალობა, ეს რაღაცა აი როგორ გითხრა, აი ზუსტად დააწონა, ეს ყველაფერი რაღაცნაირად ჩემი ეს უნარები იყო და კიდევ უფრო ესე იგი გასაკანი მისცა ამ უნარებს გერმანიამ. ბატონო ლევან, თითქმის 2 წელი ვართ გერმანიაში და მე როგორც ფლობ ინფორმაციას და საკუთარი თვალითაც მიხილავს აი ესე რა თქმა უნდა დისტანციურად, არც ერთი დღესასწაული არ გრჩება და საკმაოდ კარგადაც ამზადებ კერძებს, ხო, და ცდილობ დაპატიჟო მეგობრები, ჩვენი კულტურა გააცნო, მოკეთ მითხარი ეს პროცესები როგორია და აღდგომა ვიზე იმეთ, მაგრამ ალბათ იზეიმებ, ხო, ორმა ის მითხარი თუ ემზადები ამ დღესასწაულისთვის და რატომ ვერ აუარე გვერდი ვერც ერთ დღესასწაულს? ალბათ გვაწვევა, ხო, რაღაც შინაგანი ნოსტალგიები და ქართველი შინი. სხვათაშორის, აი ხშირად თქვენია, როდესაც აი ქართველები საზღვარგარეთ მიდიან, რაღაცნაირად ქართველობას კარგავენო და რა ვიცი, მე მგონი აქ უფრო გამიძლიერდა ეს
გრძნობა, ესე ქართველობის შეგრძნება, არამედ არაფერს არ გვართმევს პირიქით. მგონია რომ აი, როდესაც შორს ხარ ჩემი ქვეყნიდან, უფრო მეტად აფასებ იმ ტრადიციებს, რასაც ყოველთვის ხედავდი და რა თქმა უნდა, მეც ყოველ რაღაც მეც ვაკეთებ აი ამ ყველაფერს და რაც საქართველოში მქონდა, ვცდილობ ახაც მქონდეს ის მეგობრული გარემო, ის ტრადიციები, რომელიც მეც ძალიან მიყვარს. სხვათა შორის ახალ წელს ძალიან კარგი საცივი გავაკეთე ჩემმა მეგობრებმა, დააგემონეს და შემიფასეს და უნდა აღვნიშნო ისიც, რომ არ მქონია კულინარიასთან შეხება, უმეტესად ყოველთვის აი ქუჩაში ვჭამთ, ხო, ჩვენ ტელევიზიაში მომუშავე ადამიანები და აი არ მქონია ესეთი გამოცდილება რაიმე კერძების და რაღაც განსაკუთრებით საცივის კეთების, მაგრამ რეცეპტით ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია. დაიდევი და ყველაფერი. რეცეპტი და სურვილი და მონდომება, მარტო რეცეპტი რას გვიზავს? რაც შეხება აღდგომა, სხვათა შორის ძალიან ცუდი ფაქტი დამემართა. ესე ეგრეთ წოდებული ჯეჯილი დავთესე რა, ხორბალი, მაგრამ სამწუხაროდ არ აღმოჩნდა ხარისხიანი და არ აბიბინდა ისე როგორც მინდოდა და წელს ამ აღდგომას სამწუხაროდ ესე ჯეჯილის გარეშე შეხვდები, თუმცა მაგრამ აღნიშნავ ხო ალბათ ჯეჯილის გარეშე თუნდაც უკვე ემზადები. ესე იგი ეგრეთ წოდებული ენდრო უკვე აქვს ჩემს ერთ ნათესავს, რომელიც გერმანიაში ცხოვრობს და ჩემთვის აქვს გადანახული და იმედი მაქვს რომ მომაწოდებს ეგრეთ წითელ პარასკევამდე და ასევე ესე იგი მიწილადებს ეგრეთ წოდებულ პასკასაც, რომელიც უკვე მეორე წელია არ მიჭამია და ძალიან მინდა ხოლმე. მე მგონებ თუ კი იპოვიდი საკუთარ თავში ძალას პასკის მომზადებასაც გაართმევდი ღირსეულად თავს. ალბათ იზარმაცი. ო, ჯერ ვერ შევეცი. გონი ზარმაცი უფრო ხარ ამ მომენტში, ვიდრე ვერ შეძელი. თან ორი წლის განმავლობაში. მოდი მითხარი, გერმანიამ რა მოგცა ამ წლების მანძილზე? აა, გერმანიამ მომცა რაღაცა ის შინაგანი თავისუფლება და გერმანიამ მომცა, ანუ ეს ქვეყანა გაძლევს აი ორ შანსს. ან ისწავლი, ჩადებ შენ თავში ინვესტიციას, იშრომებ, განვითარდები და უბრალოდ ანუ სასიამოვნოა, როდესაც რაღაცას გააკეთებ, იმუშავებ, შენ თავს განავითარებ და ამის შედეგს ხედავ. მე ეს დავინახე საქართველოში და შეიძლება დაინახო ეს შედეგი, მაგრამ ძალიან დიდი დრო ჭირდება რაღაცა შედეგების დანახვას. აქ პირიქით, აი როდესაც აი რაღაცას აკეთებ, იქ აუცილებლად გეძლევა ანუ ეგრეთ წოდებული ბონუსი, რომ შენ ეს კარგად გააკეთე, შესაბამისად გეკუთვნის აი ეს რაღაც კარგი და ამით იხარებ და ანუ ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი იყო ამ მთელი ამ ორი წლის განმავლობაში. ასევე შემიძლია ვთქვა, რომ აი გერმანია გაძლევს ორ შანს, ან შეიძლება განვითარდე და ახვიდე მაღალ საფეხურებზე, ან მიხვე გართობას ხელს და არაფერი არ გააკეთე. ნუ ბევრი შესაძლებლობები აქვს, რაც შეეხება უნარებს. რაც აღმოვაჩინე ჩემში იყო ის, რომ კიდევ უფრო ძლიერი ვყოფილვარ ვიდრე მეგონა, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთული იყო ჩემთვის ის პირველი ეტაპები და უკვე აღნიშნე კიდევაც, რომ რაღაც ეს რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემებიც მქონდა პირველ ეტაპზე, თუმცა ალბათ მარტომი არ, აი ყველა ადამიანი რაღაცნაირად ძლიერდება უცხო ქვეყანაში და უფრო მეტი мотиваცია აქვს მიაღწიოს წარმატებას და სწორედ აი ამ გზაზე ვდგავარ 32 წლის ასაკში. თუ ხელ თავიდან დავიწყებდი რაიმე სწავლას, არ ვიცოდი თქვა. ლევან, ბატონო ლევან, 32 წლის ასაკში, 2 წლის განმავლობაში შორეული გერმანიიდან დანახული საქართველო და ქუთაისი როგორია? შორიდან ანუ ყველაფერი მაინც დამიმართულებით. აა, როდესაც აი ქალაქის ფოტოებს ხედავ, არაფერი არ იცვლება პირიქი, ძალიან ლამაზია ყველაფერი, მაგრამ როცა ურთიერთობა და კომუნიკაცია მაქვს, აი მაგალითად ჩემი ოჯახის წევრებთან, ჩემს მეგობრებთან, აა რაღაცნაირად აი კიდე უფრო გაძლიერებული არის ნიჰილიზმი საზოგადოებაში, რაც ყოველთვის იყო და აი ამ კორონობის დროს კიდე უფრო გაასმაგებულია და ძალიან სამწუხაროა ეს. შორიდან აა კიდე უფრო ხო რაღაცნაირად სხვანაირად ჩანს ყველაფერი და სხვანაირად კივა ის იმაზე თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. მაგალითად ორი კვირის უკან ესე იგი ძალიან დიდი აქცია დაიგეგმა ქართველების საქართველოს საელჩოსთან, ესე იგი მხარდაჭერა გამოუცხადეს ნამახვან ხესის მშენებლობის მოწინააღმდეგეს და
როგორც იქ ადგილზე გავარკვია, ანუ მთელი ამ წლების განმავლობაში პირველი პრეცედენტი იყო, როდესაც ამდენი ადამიანი გამოვიდა და რაღაცა გაერთიანდა ემიგრაციაში რაღაცა პრობლემის წინაშე, როცა დაინახეს ქვეყანაში. ხო, რაღაცა ბევრი რაღაც ხდება ისეთი, რაც არასასიამოვნოა და როდესაც ხედავ აი კარგ ქვეყანაში, როცა ცხოვრობდა, აი ყველაფერი რაღაცნაირად, ან ხედავ იმას, რომ სახელმწიფო ზრუნავს ადამიანებზე, ხო უკვე აი სხვანაირად უყურებ კიდე აი პოლიტიკოსების და იმ ხელისუფლებების უპასუხისმგებლობას, რომელიც უკვე რამდენი ათეული წელია უკვე ჩვენს ქვეყანაში არის და ეს კიდე რაღაცნაირად ისეთ შემაშფოთებელია. ლევან, რა განატრება ქუთაისში ყველაზე მეტად მითხარიაბა? ქუთაისში მენატრება ყველაზე მეტად აი ქუთაისის ქუჩებში სეირნობა, მაგალითად შენთან ერთადაც. ეს ძალიან მენატრება შენთან საუბარი. სხვათა შორის ჩვენი ძვირფასი ეგრეთ წოდებული ბჟოლები შეიცვალა, სასტუმროება ჩაანაცვლა და ესე რა თქვა. ხო, ის იქ აღარ არის ჩვენის კამი, ხო? გარდა ამ ყველაფრისა. რა გვენატრება? ხო, რა ვიცი, ბევრი რამე მენატრება, აი მენატრება ადამიანები, მენატრება ის რაღაცა ქუთაისური აფირისტობებიც, რომელიც ყოველთვის რაღაცა ლაიტმოტივად აზრდებს ჩვენს ქალაქს. და სხვათა შორის ერთი რამ აღმოვაჩინე, აი როდესაც აი აქტიურად იყავი რაღაც ქუთაისის საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართული, აი ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი რაღაცნაირად აი ყოველდღიურად რაღაცა სოციალურ ქსელებში გამოგიხატავდნენ რაღაცა სიყვარულს ასე შემდეგ. აი როდესაც უკვე მოწდი აი ამ რაღაც აქტიურ ცხოვრებას, ეს ამ ადამიანების რიტორიკა შეიცვალა რაღაცნაირად. რაღაცნაირად გააქრენ და შეერჩა მხოლოდ კარგი ადამიანები, ისე ვისაც რეალურად უყვარდათ. ესეც დავინახე და ესეც ცოტა არ იყო, ცოტა მეწყინა, მაგრამ არა უშავს, ახალი ადამიანები მოდიან და რა თქმა უნდა ის ერთგული ადამიანი რჩებიან, რომლებსაც შენთვის კარგი უყარიათ და რაოდენობა მენატრება, ხო, რაოდენობაში არ არის ბატონო ლევან, ასე რომ სჯობს. კი, მეც ყოველთვის მაგას ვამბობ. კი, მეც ოქს მაგას ვამბობ, რომ რაოდენობა არაფერს არ ნიშნავს. თავარია ერთი და ხარისხიანი, ან რამდენიმე და ხარისხიანი. ხო, მენატრება ის რაღაცა ყოველდღიური ცხოვრება, მეგობრები, ჩემი ოჯახის წევრები, სხვათა შორის ძმისშვილის შემეძინა, თიშვილის შემეძინა და რაღაცა აი, როდესაც აი ამ ყველაფერს შენი თვალით ვერ უყურებ ადგილზე, ცოტა რთულია, მაგრამ ნუ გაუსაზრისი არა. მოკლედ, ლევან, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მოვიკითხავ გერმანიას, ქვეყანას, რომელთანაც მე არაჩვეულებრივი მოგონებები მაკავშირებს. ვისურვებდი, რომ თუნდაც მცირე ხნით კვლავ ვეწვიო, ეს ერთგვარი განტვირთვა იქნებოდა და ალბათ შენთვისაც იქნებოდა ერთგვარი განტვირთვა. გაისევრნო თუნდაც ქუთაისის ქუჩებში, მოინახულო მეგობრები, ოჯახის წევრები და რამე თუ დღეს მოგონებების აშლაზე გვაქსაუბარი, მოდი ისეთ კომპოზიციას დავტოვებ პირდაპირ ეთერში, რომელიც ჩვენს ბავშვობასთან არის კავშირში. ალბათ გახსოვს ასეთი კარგი ჯგუფის ზღვარი და კომპოზიცია თეთრი სიზმარი. ფიქრობ, დღევანდელ ღრუბლიან ამინც შეეფერება. გისურვებ ბევრ წარმატებას, ჯანმრთელობას, საინტერესო თავგადასავლებს და დროებით დაგემშვიდობები. მადლობა რომ იყავით. აბა, დროებით, მეც გემშვიდობებით და ძალიან მიყვართ და გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. დროებით, ლევან. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავი გადაცემის სტუმარი. მოკითხვა გერმანია. სურფასო ტელემაყურებლებო, ლევან ქემოკლიძე გახლდათ ჩვენი სტუმარი, რომელიც გვერდფებოდა ასე შორეული გერმანიიდან, მაგრამ დისტანციური ჩართვები ნამდვილად გვაძლევს იმის საშუალებას და ფუფუნებას, რომ ლოკაციის განურჩევლად შეგვიძლია დავამყაროთ ერთმანეთთან კომუნიკაცია და გავცვალოთ აზრები, ემოციები და ასე შემდეგ. დღეისათვის უნდა დაგემშვიდობოთ, როგორც გითხარით, დაგიტოვებთ ზღვარს კომპოზიციით თეთრი სიზმარი. ერთმანეთ შევხვდებით ხვალ. გისურვებთ ბედნიერ დღეს, ნახვამდის.